დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა ძმებო დებო დიდება უფარს. თქვა დილის ლოცვები. ვადიდოთ უფალი. ფსალმუნებს წავიკითხავ, გოდებასაც ვიტყვი. როგორი გამყიდველების ხელში ვართ. დიდება უფარს. შეგვეწიე უფალო, გვაპატიე ჩვენი შეცოდებანი, ჩვენი მამების შეცოდებანი, გვაპატიე ყველაფერი. მოგვატრიალე შენსკენ, სულით, გულით, სახით. ჩვენი შვილები რო არ დადიოდნენ უღმერთოდ. ღუმს გავსთოთ, ჩვენი ქალები რო დედებს გავდნენ, ჩვენი ბავშვები რო ანგელოზებს. მოგვეხმარე ღმერთო და გვაპატიე. ვადიდოთ უფალი. ფსალმუნი პირველი. ნეტარ არც კაცი, რომელი არ მივიდას რახვასა უღრმთოთასა და გზასა ცოდვილთასა არა დადგა და სასჯდომელსა უსჯულოთას არა დაჯდა. არამედ სჯულსა უფლისას არს ნება იმისი და სჯულსა მისა ზრახავენ იგი დღე და ღამე. აი რას უნდა ვაკეთებდეთ ჩვენ? დღე და ღამე უფალთან უნდა ვიყვეთ. და ჩვენ ეშმაკზე მივყიდეთ სული ჩვენმა მესვეურებმა, ჩვენმა მამებმა, პაპებმა მიატოვეს უფალი. იმიტომ არიან ჩვენი შვილები ასეთ დღეში ხალხო. უღმერთობა დაეპატრონა საქართველოს გონს, მოდით კაცებო, მარხვის დროა, ჩვენი შვილები ჭიბგადმოშვერილები დადიან. რა გაქეიფებთ თქვენ საცოდავებო ღმერთო უშველე ჩვენერს. მშვიდობა მოგცეთ ბიჭებო, გადმოახედე უფალო ამ ხალხს სუფთა თვალებით რო დაინახონ რა ნაგავში ვცხოვრობთ, რა გაქეიფებთ კაცებო, მარხვის დრო გვაქვს დამდგარი, რომელ კაცობაზე ვლაპარაკობთ, დაფიქრდით ბიჭო. ჩვენი შვილები ჭიპებზე ბეჭდები უკეთიათ და კიდე სამარცხვინო ადგილებზე ნაკოლკები ახატიათ. ვიღაცა ეტყვის ჩემი შვილი არა არის მაგიო, შენი შვილის დაქალი ხო იქნება მაგი? აი საცოდაო მაგით რო იმართლებს თავს, გიშველოს ღმერთმა, აგიხილოს გონება დაქცეულო შენ. იცოცხლე ძამია. არამედ უსჯულოსა სჯულსა უფლისას არს ნება იმისი და სჯულსა მისა ზრახავენ იგი დღე და ღამე და იყოს იგი ვითარსა ხე დანერგული თანაწალსადინელსა წყალთასა, რომელმან გამოცეს ნაყოფი მისი და ჟამსა თვისსა და ფურცელნი მისნი არა დასვივენ და ყოველივე რა იცაყოს წარემართოს მას. არა ესრე უღრმთონი, არა ესრე, არამედ ვითარსა მტვერი, რომელ აგავის ქარმან პირისაგან ქვეყანისა. ამისთვის არა აღდგენ უღრმთონი სასჯელსა, არცა ცოდვილნი ზრახვასა მართალთასა, რამეთ უწყის უფალმან გზაი მართალთაი და გზაი უღრმთოთაი წარწყინდეს. ამინ უფალო. გვაპატიე ღმერთო. ფსალმუნი მესამე. უფალო, რად განმრავლდეს მაჭირვებელნი ჩემნი და მრავალი აღდგეს ჩემზე და ნუ გაგვწირა უფალო. მრავალთა რქვან სულსა ჩემსა, არა არს ცხოვრება იმისი ღმრთისა მიერ მისისა, ხოლო შენ უფალო მწე ჩემდა ხარ, დიდება ჩემდა და ასამაღლებელ თავისა ჩემისა. ხმითა ჩემითა უფლისა მიმართ ვყავ მე და შეესმა ჩემი მთით წმინდით მისით. მე დავწევ და დავიძინე და განვიღვიძე, რამეთ უფალი მწე მეყო მე. არა შემეშინოს მე ბევრეულისაგან ერისა, რომელთა იგი გარემომიცვეს მე. აღდექ უფალო, მაცხოვნე მე ღმერთო ჩემო, რამე თუ შენ დასცენ ყოველნი რომელნი მემტერნეს მე ამაოდ. კბილნი ცოდვილთანი შენ შეჰმუსრენ. უფლისაი არს ცხოვრებაი დაერსა შენსა ზედა არს კურთხევაი შენი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწ და მარადის და მრავალჟამიერ. დიდება მამას და ძეს და წმინდა სულსა, აწ და მარადის და მრავალჟამიერ. დიდება შენ უფალო და გვაპატიე. ჩვენი წახდენილი მეობა. ჩვენი ბრალია კაცების ასე დღეში რო არიან ჩვენი ბავშვები და ჩვენი ქალები, კაცები რო აღარ დავრჩით. ჩვენი ბრალია ფსალმუნი მეექვსე. უფალო, ნუ გულის წყრომითა შენითა მამხილებ მე, ნუცა რისხვითა შენითა მსწავლი მე, მიწყალე მე უფალო, რამე თუ უძლურ ვარ, განმკურნე მე უფალო, რამე თუ შემიწრუნდეს ძვალნი ჩემნი და სული ჩემი შეწრწუნდა ფრიად და შენ უფალო ვიდრე მდის, მოიქეც უფალო, იხსენ სული ჩემი, მაცხოვნე მე წყალობისა შენისათვის, რამე თუ არა არც ვინ სიკვდილსა შინა მოგიხსენო შენ, ანუ ჯოჯოხეთს შინა ვინ აღგიარო შენ, დავშვერი მე სულთქუმითა ჩემითა, დავბანო მარად ღამე ცხედარი ჩემი, ცრემლითა ჩემითა სარეცელი ჩემი დავალტო, განდრისხდა გულის წყრომითა თვალი ჩემი, განვკაფთი მე ყოველთა ზედა მტერთა ჩემთა, განმეშორენი ჩემგან ყოველნი მოქმედნი უიჯულოებისანი, რამე თუ შეესმა უფალსა ხმაი ტირილისა ჩემისაი, ისმინა უფალმან ვედრებისა ჩემისაი, უფალმან ლოცვაი ჩემი შეიწყნარა, ცხვენოდნენ და შეწრწუნდნენ ყოველნი მტერნი ჩემნი, მათლუკუნ იქცე და ცხვენოდნენ ფრიად და მსთუად. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწ და მარადის და მრავალჟამია. ამინ უფალო. ფსალმუნი ვთქვათ მეთორმეტე. ვიდრემდის უფალო დამივიწყებ მე სრულიად, ვიდრემდის გარე მიიქცევ პირსა შენსა ჩემგან, ვიდრე ვისთვის დავისხნე ზრახვანი სულსა ჩემსა და სალმობანი გულსა ჩემსა დღე და ღამე, ვიდრემდის ამაღლდებოდის მტერი ჩემი ჩემზე და მოიხილე შეგესემინ ჩემი, უფალო ღმერთო ჩემო, განანათრენ თვალნი ჩემნი, ნუკუ დავიძინო მე სიკვდით, ნუსა და თქვას მტერმან ჩემან მრე ვეყავ მას, მაჭირვებელნი ჩემნი იხარებდნენ შე თუ ვიძრა, ხოლო მე წყალობასა შენსა ვესვავ, იხარებდეს გული ჩემი მაცხოვარებითა შენითა, ვუგალობდე უფალსა კეთილისყოფელსა ჩემსა და ვაქებდე სახელსა უფლისა მაღლისასა. მაგი შვილო ცელოფანია. წაუგიდე ცეცხლი, შენ რო გიკეთია სახეზე მაგაზე გეუბნები. მაგი ფილტრებს დაგიზიანებს შვილო. საცოდავი ბავშვები მოატყუილენ დამპლებმა, გამყრელიზეებმა და იმნაზეებმა. გველის წიწილება ანათემა მასულებს ჯოჯოხეთში დაიწვან მაგარამზადები და მათი დამპალი სულები. ფსალმუნი მეთოთხმეტე. უფალო, ვინ დაეშენოს კარავსა შენსა, ანუ ვინ დაემკვიდროს მთასა წმინდასა შენსა, რომელი ვიდოდის უბიწოდ და იქმოდის სიმართლესა და იტყოდის ჭეშმარიტსა გულსა შინა თვისა, რომელმან არა ზაკვა ენითა თვისითა და არცა უყო მოყვასსა თვისა ბოროტი და ყვედრებაი მახლობელთა მისა ზედა არა მოიღო. შეურაცხ მის წინაშე უკეთური, ხოლო მოშიშთა უფლისათა ადიდებს, რომელი ეფუძნოს მოყვასა თვისა და არა ეცრუოს, ვერცხლი მისი არა მისა აღნადგინებად და ქრთამი უბრალოსა ზედა არა მოიღო, რომელმან ყოს ესე, იგი არა იძრას სამარადისოდ. ამინ უფალო. გაგვწმინდე ღმერთო, შეგვინდე გვაპატიე. ვთქვათ დავითის ფსალმუნი, მეფე დავითის პირადი. ისმინე უფალო სიმართლისა ჩემისაი, მოხედენ ვედრებასა ჩემსა, ყურად იღე ლოცვისა ჩემისაი, არა ბაგეთაგან ზაკვალთა, პირით შენით განმართლებაი ჩემი, გამოვედინ და თვალთა ჩემთა იხილეთ სიწრფოებაი, გამოსცადე გული ჩემი. განიხილე ღამე, გამომაპკურვე მე და არა იპოვა ჩემთანა სიცრუე. რაითა არა იტყოდეს პირი ჩემი საქმესა კაცთასა, სიტყვათათვის ბაგეთა შენთასა მე დავიცვან გზანი ფიცხელნი. დაამტკიცენ ფერხნი ჩემნი ალაქთა შენთა, რაითა არა შემიბკუმენ სლვანი ჩემნი. მე ღაღად ვყავ, რამე თუ ისმინე ჩემი ღმერთო, მოყავ ჩემ და ყური შენი და ისმინე სიტყვათა ჩემთაი. საკვირველ ყავ წყალობაი შენი, რომელი იხსნი მოსავთა შენთა, მღვდომთაგან მარჯვენისა შენისათა. დამიცევ მე უფალო ვითარსა გუგაი თვალისაი და საფარველსა ფრთეთა შენთასა დამიფარო მე პირისაგან უხდოთაისა, რომელი მაჭირვებდეს მე, მტერთა ჩემთა სული ჩემი მოიცვეს და ცმელი თვისი შეიყენეს. პირი მათი იტყოდა ამპარტავნებასა, განმაგდეს მე და აწ ესერა მომიცვეს მე, თვალნი მათნი ყვნეს დადრეკილ ქვეყანად. შემრაცხეს მე ვითარცა ლომი გამზადებული ნადირსა და ვითარცა ლეკვი ლომისაი, იყოფებინ რაი ფარულთა. აღდე უფალო უსწრვე მათ და დააბრკოლენ იგინი და იხსენ სული ჩემი უხდოთაგან მახვილი შენი, მტერთაგან ხელთა შენისათა უფალო მცირეთაგან ქვეყანით მიმოდაყვნენ იგინი ცხოვრებასა მასა და საიდუმლოთა შენთაგან, რამე თუ აღივსო მუცელი მათი განძღეს შვილებითა და დაუტევეს ნეშტი ყრმათა მათთა. ხოლო მე სიმართლისა ვეჩვენო პირსა შენსა, განვძღე გამოჩინებასა დიდებასა შენისა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და მრავალჟამიერ. ვთქვათ ეხლა 22 ფსალმუნი, მერე ვთქვათ გოდება ჩვენ წახდენილ ხალხზე. იქნება ეშველოს, შიში გაუჩნდეთ ღვთის. და მერე კიდევ ვთქვათ რამოდენიმე ფსალმუნი, ჯერ დრო არის. ფსალმუნი 22. უფალმან მწყსოს მე და მე არა იმაკლდეს. ადგილსა მწვანვილსა მუნ დამამკვიდრა მე, წყალთა ზედა განსასვენებელთასა გამომზარდა მე. მოაქცია სული ჩემი და მიძღოდა მე გზათა სიმართლისათა სახელისა მისისათვის. ვიდოდი ღათუ შორის აჩრდილთა სიკვდილისათა, არა შემეშინოს მე ბოროტისაგან, რამე თუ შენ ჩემთანა ხარ. კვერთხმან შენმან და არგანმან შენმან ამათ ნუ გეშინის მცეს მე. განმზადე წინაშე ჩემსა ტაბლაი, წინაშე მაჭირვებელთა ჩემთა. განაპოხე ზეცითა თავი ჩემი და სასუმელმან შენმან დაამათრო მე ვითარსა ურწყულმან. წყალობაი შენი უფალო თანამავალ მეყარ მე ყოველთა დღეთა ცხოვრებისა ჩემისათა. დამკვიდრება ჩემდან სახლსა უფლისასა განგრძობასა დღეთასა. ამინ. ვთქვათ გოდება. გოდება ვთქვათ ჩვენ მთავრობაზე. უფალო ვიამბორები შენ ფეხთა სავას, დამაძლევინე ბოროტი ადამიანთა სულთა, ყველა ძალოვანი მამხილებინე აღვირში მამები, ხვამსა ზედა ამსხვრიე მათი სულები, აგრძნობინე ტანჯვა ამირანისა, ღალატი ცოლისა, ღალატი ქმრისა, შვილთა ტანჯვა ოჯახებში მათთა ძეთა, და იგრძნონ ღმერთი ყოველისა სამეფოსა, კანდელი უბნელე ცოდვისა, ცეცხლი მოხვიე სულებსა მასა ღმერთს განდგომილსა, ღვენთე მათი ძარღვები, აბღავლე უფალო მტერი შენი, შეგვიბრალე ღმერთო, ღმერთო ნუ გვტანჯავ ამ ურჯულოთა ქართველთა. სული შენი ძალი შენი მოგვეც ღმერთო, რათა ასპიდსა სული დაიძლოს და განდიდეს სახელი შენი. მათი თესლი ვასილისკოს მოდგმა მათი გაწყვიტე ღმერთო, ცეცხლით, ჭირით, კუპრით დამატლე მათი ნაღვირალი,. მოადგმა მოუნანიებლისა პრეზიდენტისა, მოადგმა მოუნანიებლისა პრემიერისა, მოადგმა მოუნანიებლისა მინისტრებისა, მოადგმა მოუნანიებლისა დეპუტატებისა დანამებისა, მოადგმა მოუნანიებლისა მოსამართლისა ტყუილიწონისა, მოადგმა მოუნანიებლისა ექიმისა ფიცტეხილსა, მოადგმა მოუნანიებლისა გაპარსულისა მღვდლისა, მოადგმა მოუნანიებლისა გამყიდველისა სანთლისა და ყველასა განდგომილსა მართალსა, ვინაიდან მოვლენილი არიან უფლით წყემსათ ქვეყნისა საქართველოსა, რამე თუ იციან ესმით ხედავენ და ჩადიან ბოროს. ანათემა უფალო მათ წახდენილ ჩაჩირქებულ სულებს. ანათემა იქნება ეშველოთ რაღაც. ფსალმუნი 51. აი ამ ბოროტი სულებისთვის არის მოფიქრებული ეს ფსალმუნი, მეფე დავითის დაწერილი თავის დროზე. ფული რო ურჩევნიათ მამულს, ვაი თქვენ საცუდავებო რა გელით, თქვენ სისხლში წმინდანები ხელებს დაიბანენ, ვაი რა გელით თქვენ, როგორც სტალინი მოვიდა და კედელთან მიაყენენ გაპარსული ღდლები და წახდენილი ხალხი უარეს გიზამენ თქვენ სულ წახდენილებო რომ მიატოვეთ, სადა ხართ? კაცის შვილს ვერ ნახავ ქუჩაში გამოსულს, ვინ არის ერთი მქადაგებელი, ვინ ასწავლის ჩვენ შვილებს წესიერებას? ვაი რა მოგივართ თქვენ უდღეურებო. სიკვდილს ინატრებთ და არავინ არ მოკლავთ, თქვენი შვილები საყვარლებს მოგიყვანებენ არაბებსა პაკისტანელებს და არავინ არ გიშველით. მოგინდებათ რომ მოკლან, მაგრამ არავინ არ მოკლავენ, გაყურებიებენ თქვენ საზიზღრობებს, თქვენ ცოლებს იხმარენ თქვენ წინაშე არაბები, პაკისტანელები, ინდუსები, თქვენ ქალიშვილებს გაუპატიურებენ, იმიტომ რომ ქეიფში და ღლაბუზში ხართ, თქვენ ბოზებო, თქვენ გვაპატიე უფალო, ბოზები ხართ, თქვენ კაცები არა ხართ. მთავრობა კი არა, ეშმაკის მოციქულები ხართ ყველა თქვენ. მიატოვეთ ქვეყანა, მიყიდეთ ეშმაკს და ფული დააყენეთ თავში და მათავი გაგიხეთქავთ თქვენ ტვინს, გაასხმევიებთ ირგვლივ თქვენ ტვინს, თქვენ დამპლებო თქვენ. სულ წახდენილებო, ბოდიში უფალო, შეგინებით იქნება არ შემაგინებიო, თორე ვეღარ ვიკავებ თავს. გაიხედეთ ქუჩაში რას გვანან ჩვენი შვილები, შიშვლები დადიან თქვენ მშობელ ძაღლებო, რა გაქეიფებთ, ჩირქად გექცეთ, ყველაფერი აწეული სადეგზელო დღეს. ჩირქად ყველას თქვენ დამპლებო. ფსალმუნი 51. ბოროტების წინააღმდეგ. რადმე ბევრი არის კიდე ასეთი, ყველას წაგიკითხავ, თქვენ ნახეთ რა მოგივიდეთ და თქვენ მოდგმას. რადმე იქადინ უკეთურებითა ძლიერი უსჯულოებასა მარა დღე. რადმე იქადინ უკეთურებითა ძლიერი უსჯულოებასა მარა დღე. რას ქადაგებთ თქვენ დამპლებო? ტელევიზორი რო გაქვთ დათრეული და მსოფლიო საზიზღრობებს რო ანახებთ ჩვენ ხალხს. უსხო სერიალებს ანათემა თქვენ დამპალ სულებს რას უშვებით ჩვენ ხალხს? წაახთინეთ თქვენ არ ამზადებო. რადმე იქადინ უკეთურებითა ძლიერი უსჯულოებასა მარა დღე. გაძლიერდი დამპალო? შენ ნახე რა გიქნა. სიცრუესას რახავს ენაი შენი, ვითარცა მახვილი, აღლესულ ყავს შენ ზაკვაი. ზაკვაი ყავს ალესილი. შეიყვარე სიბოროტე უფროის სახიერებისა და სიცრუე უფროის სიმართლისა სიტყვისა. აი რა შეიყვარეთ თქვენ ყველა მთავრობაში წყეულები იყავით სამარადისოდ. შეიყვარე შენ ყოველი სიტყვაი დაქცევისაი და ენაი მზაკვივარი. ამისთვის დაგამხვას შენ ღმერთმან სრულიად აღფხურას და განგხადოს შენ საყოფელთაგან შენთა და ძირნი შენი ქვეყანით ცხოველთაით იხილონ მართალთა და შეეშინოს და მასზე და იცინოდიან და თქვან აჰა ესე რა კაცი რომელმან არ აყო ღმერთი მწე მისა არამედ ესვიდა იგი სიმრავლესა სიმდიდრისა მისისასა და განძლიერდა იგი ამაოებეთა თვისითა. ხოლო მე ვითარცა ზეთისხილი ნაყოფიერი სახლსა ღმრთისასა ვესვამ მე წყალობასა ღმრთისასა მარად ჟამს. აღიარო შენ ღმერთო რამე თუ ყავ და დაუთმო სახელსა შენსა რამე თუ ტკბილ არს წინაშე წმინდათა შენთა. სიტყვა და სიყვარული ხარ შენ უფალო და მადლობა ყველაფრისთვის. და გვიშველო იქნება და დაგვიხსნა ამ ბოროტებისგან. დროებით აბა ძმებო დადებო, სხვა ლოცვები მაქვს კიდე მე. გამოდით ქალაქში მივხედოთ ხალხს, ეგ ჩვენი საპატრონოები არიან. წახტენილი გადედლებული მთავრობა ჩვენი საპატრონოა, რო იცოდეთ ხალხ. მაგენს არაფრის სტრაკი არ აქვს. მაგენი ერთმანეთს არ ენდობიან, მაგენის ღმერთი ფულია, ცოდვები არიან. მაგენი ცოდვები არიან, მასშობელი ძაღლები, მაგრამ ერთმანეთს არ ენდობიან, გაიგეთ, ჩვენ უნდა გამოვუფხიძდეთ ისევ ხალხი. ჩვენ ისე უნდა გამოვუფხიძდეთ ხალხი, რომ მაგენს ეშველოს, სწორე. ჩვენ ხმას თუ არ ამოვიღებთ, მაგენი ვერ შეეწინააღმდებიან მამონას. იმიტომ თვითონ არიან მამონას ხვერპლი, ნახმარები არიან ყველა, უიმისოთ ოღონდ, გაიგეთ ეგი. რა უნდა მილიონერებს პარლამენტში, მილიონერი ვის გაუგონია საქრისტიანოში? მაგას მილიონი ქონდეს და ჩვენი დედების სანაგვეზე საჭმელს ეძებდნენ. არ არის ეგი ქრისტიანობა ხალხო. წვალებლობა ეგი და საშველია ჩვენი ქვეყანა. უარეს დაგვმართებს კიდე. უარეს დაგვმართებს. სატანა თუ არ მივხვდებით რა დღეში ჩაგვაგდნენ ჩვენ 31 წლის უკან. თუ როდის იყო მაგი რო და წააქციენ ქვეყანა გამსახურდებმა და კოსტავებმა მიგვაბარენ ეშმაკს. გვიან მიხვდა გამსახურდია. ერთი იმპერია დავანგრიეთ და უარესის ხელში ჩავარდითო და კი გაასწორეს მიწასთან. კარგი დროებით. ემიგრანტებო ცოტა ქალაქი მაინც განახეთ, აგერა ვარ მე ქუთაისში უფლის წყალობით. პაკისტანელები მალე ჩვენზე მეტი იქნებიან. გაიგეთ? პაკისტანელები მალე ჩვენზე მეტი იქნებიან. და კი არიან დღესაც. უნივერსიტეტებს უგებენ. უნივერსიტეტებს უგებს ფული, გაიგეთ? და წაახდინა ჩვენი ხალხი. მიხვდით რაშია საქმე? ელიზა მერლანი. მშვიდობა საქართველოსა ზედა ამინ. წყალობა თქვენ მფარავზე. მადლობა, მადლობა. დიდება უფარს. დროებით აბა ძმებო დადებო სხვა ლოცვები მეწყება და გამოდით რა მივხედოთ ქვეყანას. ირაკლი როგორ ახარ გილოცავ, ყველას გილოცავ დღევანდელ დღეს, ანგელოზსა დღეს. ვარ ცხელი ხაჩაპურივით, მადლობა. დროებით.